Qualas mo gesaunebit me var Nini Todua. Dges chven vimqopebit chems samzareuloshi, sadats movamzadebt zalyan gemrial kharchos, subkharchos, romelis aris brinjiani da aris zalyan gemrieli, amasarame aris zalyan nazi, imitom rom ar aqs bevri tskhimi, me zogadad ar miqvars მძიმე საჭმელები, რომელსაც აქვს ბევრი ცხიმი და თავზე ადგას ხოლმე ცხიმი და ჭიპჭიპებში. Ასე რომ თუ შენც მოგწონს ასეთი კერძები, მაშინ მოდი დარჩი ჩემთან ერთად. დავბრუნდი ჩემი რეცეპტებით, იქიდან გამომდინარე, რომ ბევრი რეცეპტის ქვეშ იყო თხოვნა არ შემეწყვიტა ეს საქმიანობა და ისევ გამეგრძელებინა. Მართალია ძალიან ხშირად არ ვაკეთებ კერძებს, მაგრამ როცა ვაკეთებ, გადავწყვიტე თქვენც გაგიზიაროთ. Ზოგადად მე ძალიან მიყვარს გემრიელი საჭმელების გაკეთება და ეს მანიჭებს ძალიან დიდ სიამოვნებას. Ასე რომ ერთად გავაკეთოთ ხოლმე. Თქვენ გამიზიარეთ თქვენი გამოცდილება, მე გაგიზიარებთ ჩემსაც და ფიქრობ ეს წაგვადგება ყველას. Დღეს ჩვენ გვაქვს ძალიან გემრიელი საქონლის სუპ ხარჩო ბრინჯი. Მე არ ვდებ თავს, რომ ეს არის ტრადიციული რეცეპტი, რომ ეს არის ძირითადი რეცეპტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ეს არის ჩემეული ვარიანტი, რომელიც მე მომწონს, რომელიც მე გემრიელება მე და რომელიც მოსწონთ იმათ, ვინც გასინჯა. Ასე რომ თუ შენც მოგეწონება, დალაიქე, გამოიწერე არხი იმისთვის, რომ არ გამოტოვოს სიახლეები, რა თქმა უნდა, თუ ჯერ არ გამოგიწერია, ჩვენ კი მოდი ერთად მოვამზადოთ ეს სუპერ გემრიელი სუპ ხარჩო. Აი ეს გახლავთ ის ძირითადი ინგრედიენტები, რომელიც ჩვენ დაგვჭირდება გემრიელი სუპ ხარჩოს მოსამზადებლად. Მაშასე, დავიწყოთ. დავამატეთ სტაფილოც და შუშავთ ასე. Sunelebtan, khaftan ertan, mariltan, shav dapkulti takastan ertan da ishusheba ase, garbilebamde. Tsesit amaze kho tavze unda ekhuros, magram imitvis rom itqos meta tsvalsachino tkventvis, ar davakhurebt da ertsat vuqurot. Meta sheizlebodes am surneris, rats akhla aktriales. Gadmochema videoti. Imedi maks odesme, gamoushveben iset video kameras, romelis gadmochsems aramkholod vizuals, aramet tsumsats. Chota khadi dalakhurat da asel shushot. Ჩვენი ქვაბი ლამის არის გაიქცეს. Აი, ასეთი ამბავია. Აქ მოდით ახლა დავამატოთ ტომატ პასტა. შეგიძლიათ ტომატ პასტა ჩაანაცვლოთ გახეხილი პომიდორით, თუმცა ჯერ არ არის ისე კარგად შემოსული პომიდორი, რომ გამემეტოს პირდაპირ ასე კერძში გავუკეთო. ამიტომ ორ სუფრის კოს ტომატ პასტას ჯერდები ამ შემთხვევაში, თუმცა ზაფხულში კარგი იქნება ჩაანაცვლოთ პომიდორით ან პომიდორით გავუკეთოთ და ტომატ პასტაც. ეს ძვალი აქ იმისთვის არის, რომ ამბობენ გარკვეულ არომატს აძლევს კერძო, თუმცა მე დიდად არ მიყვარს სიმართლე რომ გითხრათ ძვალი და ზოგადად როცა რეცხავთ ხორცს, რომელსაც ესეთი ძვალი ურევია, საჭიროა რომ კარგად გარეცხოთ, რათა არ შეყვეს დაფშვნილი პატარა ძვლები, იმიტომ რომ ძალიან საშინელება, როცა ჭამ და პირში გედება ეგ. მე პირადად ვერ ვიტან. აი ახლა უკვე შეგვიძლია დავამატოთ წყალი. წყალს რამდენს დავამატებთ, ეს აბსოლუტურად თქვენს გემოვნებაზეა დამოკიდებული, ანუ იმაზე რამდენად სქელი ან თხელი
მოგწონთ რომ იყოს თქვენი წვნიანი. Mă ჯერ არ ვამატებ კარტოფილს და ბრინჯს, იქიდან გამომდინარე რომ არ ვიცი რამდენი ხანი დაჭირდება ხორცს მოსახაშად. Როგორც წესი, ძროხის ხორცს საკმაოდ დიდი დრო უნდა, ნუ ჩემი გამოცდილებით. Თუმცა ჩემი გამოცდილება ძალიან დიდი არ არის, იქიდან გამომდინარე რომ ძროხის ხორცთან მჭიდრო კონტაქტი არ მაქვს ხოლმე. Ვამატებთ ალუჩას, ეს სეზონზე როცა არის ალუჩა, როცა არ არის ალუჩა, არ ვამატებ არაფერს. Ჩვეულებრივად ვაკეთებ ამ ყველაფრის გარეშე და მინდა გითხრათ რომ გამოდის ძალიან გემრიელი. Არ ვამატებ კოწახურს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და არ მაქვს პრეტენზია რომ ეს არის ტრადიციული რეცეპტი და ბლა ბლა ბლა. Და ასე ხარშოთ სანამ ხორცი არ იქნება დარბილებული. Შემდეგ დავამატოთ ჯერ ბრინჯი, ცოტა მოგვიანებით კი კარტოფილი. Აი ასე გამოიყურება დუღილის დროს. Ჯერ ხორცი უმია და მაგარია, მაგრამ მიუხედავად ამისა, ამოტივტივდნენ უკვე ზემოთ ჩვენი წემლები კი რა და ალუჩები. Და აი ასე იხარშება. Როცა ხორცი უკვე საკმაოდ დარბილდება, ასე მოხდა ჩვენ შემთხვევაში, ვამატებ ბრინჯს. Მე მიყვარს, როცა კარგად არის, ძალიან კარგად არის მოხარშული ხორცი. Ამიტომ ბრინჯს ვამატებ მოგვიანებით, მაშინ როცა უკვე ხორცი საკმაოდ რბილია და ცოტა ხანში ახლა დავამატებ ასევე კარტოფილს. Და ბოლოს, როცა ბრინჯი თითქმის უკვე მოხარშულია, ვამატებთ კარტოფილს. Არა ბევრს, არამედ საშუალო ოდენობით თქვენი ასე ვთქვათ, ქვაბიდან, ქვაბის მოცულობიდან და გემოვნებიდან გამომდინარე. Მე არ მიყვარს ძალიან სქელი როცა არის სუპი. Ეს იყო დაახლოებით 4 ცალი პატარა ახალი კარტოფილი. Თუ იქნება უფრო მოზრდილი, ორიც ეყოფა ამ ოდენობაზე. თუმცა მე ყოველთვის თვალით ვაკეთებ, თვალის ზომით და თქვენს ჯობია რომ ასე გააკეთოთ. ეხლა როცა უკვე მოიხარშება ეს კარტოფილი, შეიძლება ითქვას რომ კერძი მზად იქნება. Დარჩება მხოლოდ დასამატებელი მწვანილი და ამოსაღები ეს მშვენიერი ალუჩები, იმიტომ რომ მე არ მიყვარს როცა შიგ ალუჩები ტივტივებს, მე ყოველთვის ვიღებ. ჩვენი კერძი მზად არის, ეხლა ის ხა დაგვრჩა, ვითევზავოთ აქ ჩვენს ალუჩებზე და ამოვიღოთ იმისთვის რომ არ იყოს ზედმეტი. რადგან მან თავის საქმე უკვე გააკეთა. მორჩა, ჩვენი კერძი მზად არის. ეხლა უკვე შეგვიძლია ამოვიღოთ. მე მწვანილს არ ვამატებ ქვაბში, იმიტომ რომ არ მიყვარს შემდეგ როცა ვარცხელებ, რომ შიგ ჩაიხარშება ეს მწვანილი. მირჩევნია რომ ყოველ ჯერზე გაცხელებულზე უშუალოდ თეფში დავამატო მწვანილი. აბა ამოვიღოთ იმისთვის რომ შევძლოთ შევაფასოთ როგორია. ახლოდან. აი, ასეთი გამოვიდა ჩვენი კერძი. ეხლა ამას დავამატებთ მწვანილს და შეგვიძლია მივირთვათ.